თოჯინები შენ რო გიყვარს? ვაიმე! ვაიმე მინდა. მე აქედან შვილო ვერ გამიყვან საღამომდე. საღამოსაც თუ გამოგიღები კიდე. აი ეს ძალიან საყვარელია. ვერ ვიჯერებ რომ ეს ყველაფერი ასე იენიღის, მართლა ასე იაფი. ცოტა 8 ლარი. ეს. და აქ ეს რამდენი? ამოატრიალე თუ არ аწერია 100 იენი. კარგი, რას ლაპარაკობ? 3番一番 22点22点同じ商品がスキャンされました。こんにちは皆さん、テリチャンネルのテリです。テダです。誰ですか？あなたは。猫です。いつも動画を見てくれてありがとう。今日はですね、3月3日、日本でひな祭りですけど、ジョージアでは母の日です。だから今日はママをダイソーに連れて行って、そしてママが欲しいもの全部買います。აბა, როგორ ელოდები? ერთი სული მაქვს, როდის შევალ დახლებში. ყველაფერს წავიღებდი დიდი სიამოვნებით, მაგრამ ფიზიკურად ვერ შევძლებ. じゃあ今日ママは何買うのかな？一緒に見てみよう。私もちょっと買い物しようかなと思ってるけど。では、行きましょう。 Let's go! როგორც ჩვენ ბევრჯერ გვითქვამს ხოლმე, ყველაფერი არის ორ ლარად. ანუ რაღაცა ცოტა ოდნავ მაღალი ფასებიც არის, მაგრამ უმეტესობა, რასაც აი ფასი არ აწერია, ყველაფერი ორი ლარი არის. ძალიან მაგარია და ძალიან ხელმისაწვდომი. ママ聞いてボールプールだ。ここで終わったらそこで行く。 აი ბებო, ნახე საკურას ყვავილები ბებო, რა ლამაზია ბებო. ママは今バスケット取ります。 აბა წავედით.さあ、このバスケットはどれぐらいになるかな、最後に。აქ არის ყველაფერი, სახლის დიზაინიდან დაწყებული, რაც გინდა ყველაფერს იპოვ. სამწუხაროა რომ ვერ წავიღებ ბევრ რამეს. 今日ママは絶対に არა, მე აქ არ 家 უნდა のものがいっぱい買うと思います。 აქ არ უნდა შემოგეყვანეთ. თუ გინდა ხო აი რო ფიქრობ ეხლა იმ საჩუქრების ყიდვას, ხო, აქაც შეგიძლია ბარემ ეხლავე იყიდო. ამ ეტაპზე საკურას ყვავილებს წავიღებ. აბა რა აი ძალიან მომწონს ესენი. ინათა ნიოტერი. ხო, მთავარია მგზავრობისას არ გამიფუჭდება ეგ არის. სახლის გაფორმება გინდა? ხო, აბა, ხო იცი როგორ მიყვარს 家のデコ ყვავილები. ロしたよ、ジョージアで。მე ძალიან საყვარელია. იცი რას ვიზავ? მოდი ამას ჩავდებ. ხო. ママ見て、ひなママ。ひなママ。これママ、ここひなた。はい。200円だね、აჰა, これは。და მოდი ひなす。 ხუთ ცალს ჩავდებ. これ全部ジョージアに持って帰りたいつもりですよ、皆さん。ひなた。ひなたみたいにピンクだね、桜を見て。ひなたのジャケットみたいに。აჰა, ママ、 1000円です、もう。これマリモみたいだね。ესეც გასაფორმებლები არის სახლის. ママ、はい。見て。 რაღაც ხავსია, ხავსის ფორმაა. აი ესეც ნახე რა საყვარლები არის ყველა. აი დასაწყობები, ჩასაწყობები, ყვავილები. めっちゃ可愛いね、全部ね。日本で私たちの家ができたらめちゃくちゃデコルしたいです。本当にずっとそれが夢ですよ。ダイソーに来て全部買ってデコルする。 დასადები ხო არ არის ტერი? ひなた、これ何ですか？これ何ですか？どんぐりの帽子。どんぐりの帽子？うん。マチボッコリ。マッチボッコリ。ა. ხო. ეს იმ პატარა ყვავილების დასადები ხო არ არის? ხო, რაღაც სამზარეულოსთვის მინდა, აი ნახე, ლამაზია. აქ პატარა ყვავილი, იფიქრე წაღებაზეც, ხო?最後にママは自分の服を全部捨てて、これが持っていくようにな ტერი, る。 რომელი ჯობია? და მე მრგვალი უფრო მოწონს, რაღაცა უფრო საყვარელია. აი მე ყველაფერი მინდა.全部 აი ეს ხო უხდება ამას? ბებო ლამაზია? ლამაზია. კიდე მეორე ბებო რა ლამაზია. წითელი, აი წითელი ყვავილები გვინდა. ტომატო, ტომატო. トマトみたいだね。 აი მე ახლა დილემის წინაშე ვარ, ყველაფერი ダイソーに მომწონს. 入ってから10分ぐらい経ちました。そしてずっとこの花のところにいるんだよ。 აუ ნახე რა სილამაზე, ეს ჩავა ამაში ნეტა? დიდია, დიდია. რაღაცნაირად ეს მომწონს ძალიან კიდე. ყვავილი. ეს ნეტა ხო ბებო ხო აი ეს მომი რა ლამაზებია. გატყდება ბებო, შეიძლება გატყდეს ბებო, აი აქ ჩავდო. ვიყიდით. ვაიმე რა ლამაზია. ძალიან მომწონს ესე და რა გამაკეთო. აი გიждები ისე მომწონს. და თან აი სასწაული ფასები აქვს, აი ეს ღირს სადღაც ხუთი ლარი. ხო და აი ძალიან ლამაზი არის, აი არ ვიცი. არა ეს ძალიან მინდა. ეს მინდა და მეორეც მინდა. 全部デコルのものだ。კიდე მინდა, მაგრამ ეხა მართლა ვერ ხო. აი ესე? ამაში რა. არა, ამას ვერ აუვლიდი გვერდს ნამდვილად. კაი, წავიდეთ ეხლა. ვაიმე ტერი შეხედე. ახლა ეს როგორ არ წავიღო? მაგრამ სად დადებ რა უნდა ქნას? რისთვის კი? ვაიმე არ ვიცი, ძალიან მომწონს. რაღაცა თოჯინას დავაჭერ. ვაიმე მომწონს ძალიან. მოდი აბა, ნახე აქეთ. ვაიმე რა, ვაიმე რა საყვარელი სპილოა. ვაიმე, სპილო მინდა. ეგ დააჯინე იმ სკამს. ვაიმე თვითონ ხო, აი, სპილო მინდა, იმიტომ რომ სპილო არის ბარაქის სიმშვიდის და ბარაქის სიმბოლო ამიტომ აი ეს მინდა ჩემი ჩოკოლერი სპილო. აბა კიდევ ნახოთ აქ რა გვაქვს. ნახე, ჩასადებები არის რაღაცეების. რაღაცა მინდა ისეთი სათამაშო, რომ აი ე შენ ვაიმე ეხლა ესეც მომწონს რა, ესეც მინდა, ესეც მინდა. ესეც მინდა და ესეც, ანუ კი აბა ეგ ოთონი ცოტა ხანი დავდებ. არ გაგივარდეს ნელა. ეხლა სკამზე მაგას რა უნდა? სასახლის სკამზე რა უნდა? არა, ისევ და დავაცადე. მაშინ ეს სპილო გადმოვარდება ეს სპილო სკამ არ გადმოვარდება? აიმე. იგი თვითონ შენ ხარ და ეხლა რამე პატარა ჰინატანას გვერდზე. ხო, აი ის მინდა რაღაცა პაწუკუნა. აი ნახე ესე რა საყვარელი არის. შენ როს უმეუბნებოდი ხოლმე, შეხედე აგერ რა არის დაბლა? თოჯინები შენ რო გიყვარს. ვაიმე. ვაიმე მინდა. წაიღე მაშინ. მინდა, ვაიმე არა ეს მინდა, ყველა ვარიანტში მინდა, ვაიმე. ვაიმე რა საყვარელია ღმერთო. ეს აი ეს არის ეხლა შენ რაც აიღე ეს თოჯინა, სადღაც 20 ლარის. წარმოიდგინე ახლა ასეთი იაფი, სად შეგეძლია რომ 20 ლარი? არა, მართლა იაფია და მიკვირს როგორ არის იაფი თან, იმიტომ რომ ტრადიციული რაღაცეები უფრო მეტად ძვირი ღირს ხოლმე. თან აშკარად კარგი ხარისხის არის. არა, ვაიმე ჩემი ჰინატაა ეს. მირაინო ჰინატა. შეხედე უკან, აი შპალიერის, ანუ კედლებისავით რო გააკეთო, ეგენიც არის. აი რამდენი რამე არის, ისე მინდა ახლა ყველაფრით რომ მოვაწყო მეც სახლი. მე აქედან შვილო ვერ გამიყვან საღამომდე. და საღამოსაც თუ გამოგიღები კიდე. ჰინატა ნანი სორე? これ猫とこれ猫だよ。ひなたは猫が好きだね。だよ。ひなたそれが飼いたいの？飼いたいよ。めっちゃ可愛い。じゃあバスケットに入れてママが飼ってあげるよ。こっちに入れて、こっち。あ、オッケーオッケー。 რომელი სუნებია შეგიძლია მითხრა? ბერგამოტი არის ეს. შენ რო გიყვარს ხო? ეს არის იუზუ, იაპონური ციტრუსი არის, ძალიან მიყვარს მე ამისი გემო და ყველაფერი. ბერგამოტს, იმიტომ რომ ბერგამოტის არომატი ჩაიში ძალიან მიყვარს და ვფიქრობ, არ ვიცი როგორი სუნი ექნება, მაგრამ ვფიქრობ, რომ მომეწონება. ママ見て。足りないからカゴ2つ取りましたよ、まだ。まだ入り口のコーナーでこのカゴがほぼいっぱいになった。 აქეთაც გაქვს დედა ადგილი და შეგიძლია აქაც ჩაალაგო რაღაცები. ჩემოდანში როგორ ესეთები მიყვარს, რა რბილი დასაჯდომები სკამზე და ეს არაფერი, ვაიმე ლაკაკებია. ძალიან საყვარელობები არის. აი აქ ნახე ვირუკელა ხატია ამაში, იქ მიკი მაუსი. რაღაცეები. ხო. おもちゃのクッションもいっぱい売っててめっちゃ可愛いですよ。本当に。そしてこれはなんか500円で買えている。これも全然高くはない。ジョージアでもこんなもの欲しいな。 ეს მე მგავს. ეს შენიც ნახე მუთაქები არის ო, ლათაკალელია. რა საყვარლები. აი სულ ასეთ რაღაცებს დავდებ ჩემ სახლში მე. აქ რო ვიყიდი.ここには植物の種もありますよね。ეს არის ნახე თესლები, ყვავილების, ბოსტნეულის ყველაფრის და ორი ცალი 100 იენი ღირს. ここはペットのコーナーに入りました。ეს არის ძაღლების, კატების, ან ცხოველების რაღაცები და რა საყვარელებია. მე კიდე ვარჩევდი ხოლმე. სუშისები არის და ტემპურა და ეგეთი. ძალიან ჩოქვალებია. მაგრამ რამეები იცი, ჩვეულებრივად ჰინატას დადუაც ხო, იმიტომ რომ რბილია და ნახე დაჟე ისეთი სასიამოვნოა ხო, იმიტომ რომ პირში დასაჭერები არის ეს ყველაფერი. აი ესეთები ჰინატას ისე უყვარს. მე მგონი წინა ცხოვრებაში მართლა კატა იყო. შეხედე ამ ვაშელს რა ლამაზია. კორე ვა მეჩა ბიკური ნეკო ნო მეგანე რა არის მართლა? სათვალეები არის მზის და ეგეთ. მართლა? რას ლაპარაკობ? მეჩა კავაი. ვაიმე, მოდი ვიყიდი რა. კატის უბრალოდ ისე მინდა რომ დავდო პატარა სათვალეები მომეწონა. ღმერთო!. ყვითელი ჯობია თუ ვარდისფერი? ვარდისფერი ალბათ.ダイソーではおもちゃもめっちゃいいおもちゃもいっぱいあって本当にびっくりするんだ。置いて入りましょう。 მაიმე რამდენი რამეა თვალები ამემჭყლა. ひなた買いたい。見てひなた。おお、見て見て見て、ここ見て。すごいよ、見てひなた。クモさんとか、見て犬、かわいい。キリンさん、恐竜全部ありますよね。猫は猫はここで、なんか見て、でもこれ見て昨日見たんだね、私たちは亀さん。そして見てカニさんもいる。ひなた、これは怖くないの？中で動くああ、これは柔らかいんだよ。こうやってできるんだ。見て、こんな感じで。で、こうやってできるんだ。めっちゃ柔らかい。こっちも見て、ひなた柔らかいおもちゃめちゃかわいいよ。いっぱい。先生のもの。先生のものもあるね。しかしめっちゃいい質のもの。あ、უნდა ჰიკატას. 見てみよう。ダイソーのこのおもちゃがめっちゃ好きなんだよ。前ひなたにキツネ買いました。これ手でハグするもの。見てひなた見せてて。აუ ეს მინდა ძალიან. こんな感じでめっちゃ可愛いわ。ეს მინდა. え、გინდა?これも欲しい。ჰინატა, ნახე ბებო ჭიამაია. ჭიამაია ბებო. ეს მინდა ძალიან. じゃあ変なもの買うな。ピンクのお医者さんのもの買いたい。 ფუტკარი არ არის სადმე? ママ見てドーナツもあるよ。うん。ドーナツは家にもあるね。これが欲しいの？ ეს ფუტკარია ტერი? არა. あらあら。ひなたのカゴもどんどんいっぱいになってきた。ママはまだガーデンのもの買ってる。 სერიოზულად ვაპირებ ჯერ ხო გვაქვს ბევრი ყვავილები სახლში და სერიოზულად ვაპირებ, რომ კიდევ გავზარდო ჩემი ყვავილების არეალი. ほんまにママは日本に住むんちゃう？マジでめっちゃいろいろ家のもの買ってるからな。ママはこんなちっちゃいものがめっちゃ大好きなので、テレビとか鏡とかめっちゃいろいろあるな。 ვაიმე ეს რა საყვარელია ეს ნახე. ვაიმე. პატარა ისინი არის. ნახე აქეთ მხარეს, აი ვაიმე, აი სარკე, ტელევიზორი, ეგ თავის გიждები, გიждები მაკეტებზე და ყველა. ვაიმე პატარა ესე თვალი. ეს როგორ უნდა ვქნათ ტერი? აი. აა, ნახე, ალბათ ეს სურათს ჩაუყენებ. ママ、ママ。 ღმერთო არ ვიცი რა, ძალიან საყვარელია. あっちもこっちも喋りかけてちょっと難しい。 ეს კიბეა? ხო, არ გვაქვს სახლში და ვიყენებ. ეს რა არის სკამი? ხო, ნახე, აი თეფშები, განსაწყობი და ეგეთი რაღაცები. ღმერთო. 前ママには寿司のセット買いましたよ。こんなめっちゃちっちゃいスシローみたいなところ。 აი ეს ძალიან საყვარელია. ვერ ვიჯერებ, რომ ეს ყველაფერი 100 იენი ღირს, მართლა 100 იაფი. თან ხარისხიც ცუდი აი ეს მინდა ორი ცალი მინდა და რამეს მოვიფიქრებ, გავაკეთებ მერე როგორც ნივაგენი. როგორც იქნა ყველაზე საჭირო და გამოსაყენებელი ნივთი ჩემთვის. აჩვენე აქეთ.ママはめっちゃこれが欲しかったんだよ。 მაგრამ いや、キャップ。髪を染めてる時ね。 ერთი ცალია სამწუხაროდ. ხო, ალბათ იყიდება ხოლმე ხშირად და. აი ეს მინდა ძალიან. არის, აი კიდე. არა, ესეც არის? ყურის არის ეგეც. ეს 12 ცალიანი, ეგ 16-იანი არის. いっぱい買った。あれ、なんか美味しそうなケーキだね。食べてもいいか？ひなた食べていい？ひなたケーキ。 აა. დედა? ეს რა დავინახე? お菓子です。 ვაიმე. აბა შევესიოთ. お菓子のコーナーに行きました、皆さん。私が大好きなブラックサンダーも見つけました。რას ეძებ? სად არის? აი, აი მე რომ მიყვარს ძალიან. აა, სახლშიც რო ჩამოვიტანე? აი, ბებო. これがめっちゃ好きなんだよ。მაგრამ ცხარია და ფრთხილად იყავი. არა უშავს. მიყვარს ძალიან და მაინც მივირთმევ. ひなたと私はこのクキが大好きなので、これも一つ買いますね。 იცი რა, მე მგონია რომ ეს პაჭუკუნებიც ძალიან მოეწონება ჰინატას. ესენი? პაჭიები როა იმიტომ რაღაცნაირად. ჩავაგდოთ. ひなたが大好きなスライムも見つけました。このいっぱい美味しいお菓子も100円で買えれると I can't imagine. ეს მაჩას რამე ხო არ არის? ხო, მაჩასი არის, ბისკვიტები არის. მაჩას ჩაი, სად შეიძლება რომ ვნახოთ? აი, შევხედოთ აბა, სადმე აქ უნდა იყოს წესით. აქაც ნახე ჩიფსები ყველაფერი, ანანანანანანა, ოი. მწვანეს რასაც ხედავ ყველაფერი მაჩა მგონი. ママはずっと抹茶のキャンディーが食べたいって言ってたから、こちらに見つけましたよ。はい、მაჩას ისინი არის. როგორ მიყვარს ხმათ ქცეში რა გემრიელია. ეს ეს ის არის კაფეტებია. ეს მგონი გასინჯული მაქვს და ვიცი რომ გემრიელია. მოდი ავიღებ. და ეს ნახე, აქ პაკეტები არის როგორც ჩანს, ხედავ? ხმილი სახით არ არის თუ მეჩვენება. ესე კი ესეთიც არა, ყოფილა. კანფეტებიც არის. აი ნახე აქ მოვჭირე. ეს კანფეტია თუ ჩაი კაცო? კანფეტია, ესენი არის კანფეტები. ხო გინდათ. კანფეტები. ჩაი მეგონა და მეთქი. これも私とひなたが大好きですよ。一つ買います。შენ და ჰინატა. 私とひなたは弟も大好きなのでこれ買いますね。今からキッチンのコーナーに入ります。ここもいろいろ100円で。信じられない。これも私が買いますね。とんかつの置いていくものだからね、これも買いたい。ママは როგორ მიყვარს ესეთი რაღაცეები. 皿買いたいです。びっくりドンキみたいな皿もありますよ、ちっちゃい。 ჩაპაი ჭუკუნა ხო? ひなたのハンバーグはその皿で作ろうかな。 სხვათა შორის, ეს არის ჩვენთან ამ ხარისხის, მაგრამ ესეთი პატარები არ მინახავს და სულ მინდოდა. ხო და ამასაც ავიღე. ეს საქართველოში რო იყოს ერთი ცალი იღირებოდა ყველაზე ცოტა 8 ლარი. ეს. და აქ ღირს რამდენი? ამოატრიალე თუ არ აწერია 100 ენ. კარგი, რას ლაპარაკობ? ママは6個も買いました。 ძალიან საყვარელი. ひなたこれつけたらウサギになるよ。欲しくない？欲しい欲しい。ウサギどうやってやるの？ウサギはピョンピョンピョンピョンってやるんだね。これまず取ってもいい？待ってて、あ、払ってからだよ、それ。ちょうだい、ここに入れましょう。プライスパラダイス、ハッピープライスパラダイス、ハッピープライス。ママ見てないのも。私はひなたに自分で散髪してるので、この散髪のあれ買いますよね。これ買いましょう。そしてひなたのバングとかいろいろ綺麗にカットすることできるんだよね。切ることな。まあ、これでいいわね。これ何？髪で切るもの？そうそう、綺麗に切るんだよね。ხო არ არის. すべての商品スキャンが終わりました。 5番、3番、2番。ました。 4番、3番、一番 22点、22点、同じ商品がスキャンされました。同じ商品。 2 hours later. 42点。今日買ったものだけでスーツケースがいっぱいになりそう。 47点。初めてダイソーで買ったもので9000円になりました。ご希望のボタンを選択してください。スクラッチチャンス。ご利用ありがとうございました。最後に皆さん、これぐらいも買っちゃいました。本当に初めてダイソーで払った時は9000円になったよ。でもそれでもびっくりすぎるんじゃない？არ ხარ გაოცებული, ეს ყველაფერი იყო 9000 იენი. ეს ყველაფერი იყო 154 ლარის. ოი, რას ლაპარაკობ მართლა? და რამდენი რამე ვიყიდეთ და აიმე, ასეთი იაფი. ჯერ ეს თოჯინა მარტო რო 一番高いのは京子の人形でしたよ。日本の人形ね。კმაყოფილი ხარ? ძალიან, ბელა, ძალიან. დედობის დღეს. მადლობა დედი, მართლა დიდი მადლობა დე. ひなたも今日の買い物で嬉しいか？はい。最近アメリカとイランの問題が始まって、私たちが使っている空港も閉まっちゃいました。そしてナノたちは本当にいつ来れるかわからないんです。ビザもまだ待ってる。そしていつか日本でみんな揃うのは願っています。შენ როგორ ხარ აბა? ისევ რო ველოდებით ბოდიში რო ვართ, თან ეს რომ მოხდა ახლა რო დაიხურა ისიც. ძალიან ცუდია ეს მოლოდინის რეჟიმი, რომ არ იცი. თუ იქნება, როდის იქნება და ან იქნება თუ არ იქნება, აი ძალიან ცუდი, აი. საერთოდ აი სულ გულზე ლოდივით მაქვს რა, რომ აი ბოლომდე ვერ ვიდგებ კიდე ამ ყველაფერს, თან მყვებით ყველანაირად, ასეთ სილამაზეს ვუყურებ ყველაფერს და რო ვიცი რომ ისინი ჩვენთან უნდა იყვნენ და არ არიან, აი ძალიან ჩემთვის სტრესულია ეს ყველაფერი. でも、いつかきっと日本でみんなで来ます。なんとかするんだよ、それについて。では、ということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またね。今からボールプールに行こう。皆さんにお知らせです。テリチャンネル初めてのファンブックが3月20日に発売予定です。初めて日本に来た思い出から、ナノ姉さん、ママ、エカ、それぞれの日本の思い出、そして私の家族や子供の頃の話もたくさん入っています。気になる方はぜひ概要欄をチェックしてください。ありがとうございます。。